ვიდიოდი ქუჩაში რა. ეხლა ქუჩაში რა, სადღაც ზედამოწყლული ადგილი იყო რაღაც მწვანე და ბიჭო მივდივარ და გაიჩნდა ეს ქალი რა და ქალმა მითხრა გამარჯობაო, მეთქი გაგიმარჯობს ქალბატონო, სად ვიყვებებით მეთქი რა. ხო და მეთქი გამაკვლიე მეთქი ზა მეთქი რა. ვაფშე თავი გაქვს თუ მოხეული ბუჩქი თქო რა. გავიარე გზა რა. ხო და ნახე კაცი რა. ხო და ისა კაცმა მითხრა სად მიდიხარო, წამოდი ჩვენთან პური დავლიოთ ვჭამოთ რა მე. მეთქი რა უნდა დავლიო? მივდიოდი გზაზე გავაგრძელე ჩემთვის გზა, გაიგე? ხო და მეთქი რა, ეხა უნდა წავიდე მეთქი, ა? დავრუნდი უკან რა.